საქართველოს ელჩების ყოველწლიურ შეკრებაზე დღევანდელი დღე აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებს დაეთმო ფინანსთა სოფლის მეურნეობის რეგიონული განვითარებისა და კულტურის მინისტრებმა დიპლომატებს საკუთარი გეგმები და პოლიტიკური შეხედულებები გააცნეს. Ar fi მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ გავიზიაროთ ის გამოცდილება, რომელიც აქვთ განსაკუთრებით ევროკავშირის ქვეყნებს და ევროპის ახალ ქვეყნებს, პოსტკომუნისტურ ქვეყნებს, ასევე მნიშვნელოვანია კომუნიკაცია ინვესტორებთან, ევროპული და სხვა ქვეყნებიდანაც თავისთავად ცხადია ინვესტორებთან და საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებთან, რომელთა მონაწილეობა ასევე მნიშვნელოვანია ეკონომიკური რეფორმების განვითარებაში. ასოცირების ხელმოწერის პარტნიორში მნიშვნელოვანია ჩვენი მეგობარი ქვეყნების გამოცდილების გაზიარება, სტანდარტების დანერგვა, შესაბამისად საუბარი ყველა იმ პრობლემატურ თემაზე, ყველა იმ გამოწვევასთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ წინდები, ძალიან დიდი სამუშაოებია შესაძლებელი და დიპკორპუსის ჩართულობა ამაში არის უმნიშვნელოვანი. წარმოგიდგენთ, ჩვენ საინვესტიციო პორტფელი, პორტფელში არსებული პროექტები, ეს არის 28 არის თქო მეგა მნიშვნელობის პროექტები საქართველოსთვის, თუ ელექტროსადგური, გარდაბანში ჰიდროელექტროსადგური მენსკრა, ასევე პორტი და პორტთან დაკავშირებული საკითხები, რომელიც ანაკლიაში უნდა აშენდეს, ასევე პროექტები, რომელიც არის ბრძოლობაში, სოფლის მეურნეობაში. მე ვფიქრობ, რომ ეს ინტერესი, რომელიც დარბაზში იყო გამოწვეული, მეტყოლებს იმაზე, რომ ჩვენი ქვეყნის ელჩებს აქვს გარკვეული ინტერესი მათი ქვეყნების სამუშაო ქვეყნებიდან გამომდინარე, რომ გარკვეული პროექტების კონსოლიდაცია მოხდეს საქართველოში. შეეხებოდა ასოცირების ხელშეკრულების იმ ვალდებულებებს, რომელიც ჩვენმა სამინისტრომ უნდა განახორციელოს სხვადასხვა მიმართულებით. სამინისტრო ჩვენ სამინისტრო დაახლოებით 25 საერთო ხელშეკრულება გვაქვს ქვეყნებთან და საერთაშორისო ორგანიზაციებთან, ასევე დიპლომატიური კორპუსისგან ვეხმა ვითხოვეთ დახმარება, რომ მომავალში ძანო ინტენსიურად ვაწარმოებთ ახლა ხუთ ქვეყანასთან ამ ორთო ხელშეკრულებაზე მუშაობას და შესაბამისად ამ კოორდინირებულ რეჟიმში გავაგრძელებთ ამ რომ მოგვეს დიპლომატიური კორპუსი იყოს საქმის კურსში და ჩვენი მიმართულებები დახმარება გაგვიწიოს უამრავ საკითხში, რომელიც გულისხმობს ევროპული და მსოფლიო გამოცდილების გაზიარებას და მსოფლიო ექსპერტიზის გაზიარებას. ეს აბსოლუტურად ყველა სფეროს შეეხება პრაქტიკულად და მე ვფიქრობ საელჩოებს შეუძლიათ ძალიან დიდი დახმარება გაგვიწიონ ამ მხრივ.